Сахамомшвидобиса, ეთერშია გაცემა ჩვენ მე თამარჩიკოვანი ვარ. ჩვენ რეალისტურად და პრაგმატულად უნდა შევაფასოთ ჩვენი შესაძლებლობები და აქედან გამომდინარე ჩვენი პერსპექტივებიც. ეს გახლავთ მცირე ციტატა ჩემი დღევანდელი სტუმრის ერთ-ერთი ინტერვიუდან, ნიუსალმები ჩემ სტუმარს თედო ჯაფარძე, ძალიან ბევრი რეგალიები გაქვს, ზოგიერთს მაინც ვიტყვი. საქართველოს საგანგებო და ყოფილი საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ამერიკის რეალი არის ყოფილი. ყოფილი ხა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი უშიშროების საბჭოს მდივანი, ყოფილი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, ამჟამინდელი ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკის ჯგუფის ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბანო თედო, ფაქტია რომ საგარეო პოლიტიკა თქვენც არაერთ ინტერვიუში გითხავთ, არა მხოლოდ თქვენ, არამედ ბევრს, საგარეო პოლიტიკა და საშინაო პოლიტიკა ერთმანეთის გაგრძელებაა და პრინციპში ცალცალკე ალბათ ამათი ერთმანეთს განყოფვა და ცალცალკე საუბარი არ ექნებოდა სწორი, მაგრამ მე მაინც მინდა უფრო საგარეო პოლიტიკაზე ვისაუბროთ თქვენთან. დავიწყოთ იმ თემით, რომელიც ბოლო ორი დღის განმავლობაში რა ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა და ბევრი რაღაცა ვერსიაც შექმნა. რა ხდება თბილისსა და მოსკოვს შორის? ანუ აი ის განცხადებები, რომელთაც საგარეო საქმეთა სამინისტროები ერთმანეთს გამოეხმაურენ სავიზო რეჟიმის გაუქმების შესახებ და შემდეგ უკვე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელმაც თქვათ იგივე დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის წინადადებითაც კი მიმართა თბილისს. საერთოდ არსებობს ასეთი შემთხვევები, რომ ორ ქვეყანას შორის იყოს სავიზო მიმოსვლა, მაგრამ არ იყოს დიპლომატიური ურთიერთობები. ასეთი პრეცედენტი ყოფილა? ჯერ მინდა მოგესალმოთ, ძალიან მიხარია რომ ვარ თქვენთან დღეს საღამოს, თქვენთან და თქვენ ტელე მაყურებელთან. დიდი მადლობა. მე მგონი მე და თქვენ გავიხსენეთ, რომ პირველი ჩვენი შეხვედრა, პირველი ჟურნალისტი ქართველი, რომელსაც მე ინტერვიუ მივეცი 1992 წელს. მე სიმართლე გითხრათ, სამწუხაროდ ხა მე ის ტექსტი ეტყობა არ შევინახე თუ დამეკარგა სადღაც, მაგრამ მე მგონი ჩვენ იგივე თემებზე საუბრობდით დაახლოებით 10 წელზე. ინა მოგესალმოთ თქვენ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მე შუათათ ამ ბოლო წლების განმავლობაში ხვდებოდი ქართულ ჟურნალისტებს, ნუ გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ ამ ბოლო დროს ეს ინტერესი ძალიან გაიზარდა ჩემდამი, ნუ ამასაც თავის ეთქობა გარკვეული მიზეზები აქვს. რა თქმა უნდა, ჩემი ესე ვთქვათ გამოცდილება, მთელი ჩემი პროფესიული ესე ვთქვათ ცხოვრება, რასაც პოლიტიკა ქვია, ან პოლიტიკის კეთება, სწორედ იმ 1992 წლიდან დაიწყო და მთელი ეს წლები, ნუ მე ვცდილობდი რომ ყოფილიყო ჩემი სახელმწიფოს სამსახურში. მე არ ყოფილიყო არც ერთი პარტიის წევრი, მე პოლიტიკაში არ მივიღია მონაწილეობა, მაგრამ ნუ მე აქტიურად, რა თქმა უნდა, მე და ჩემი კოლეგები, აი ჯგუფი ალბათ რომელიც თქვენ გახსოვთ. გახსოვთ ძალიან კარგად, კი. სხვებიც, ბატონი ვაჟა ლორთქიფანიძე, ნუ უამრავი ხალხი იყო. მაგრამ ის რაღაც მაინც კომპაქტური ჯგუფი იყო, რომელიც ჩვენ უშაობდით სწორედ იმაზე, რომ საქართველოს დაეკავებინა ამ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ჩვენ ქვეყანას გლობალურ რაღაცას რაღაც მოეძებნა ის ადგილი, გამომდინარე გეოგრაფიიდან, მდებარეობიდან, გეოგრაფიული სტრატეგიული ინტერესები, რომელიც ჩვენი ქვეყნის გარშემო ტრიალებს და იკვეთება და საკმაოდ ტურბულენტური ხასიათი აქვს და ნუ გავიარეთ საკმაოდ რთული გზა და დღეს ნუ პირდაპირ გიპასუხებთ ალბათ სხვა თემებზეც გვექნება საუბარი, მაგრამ ნუ ჩემთვის მაგალითად მე დიდი ხანია ვარ ამ ეს არის ჩემი ხელობა, დიპლომატია, მე ამას პროფესიას არ უწოდებ. ძალიან რთულია, ნუ გარედან ჩანს თითქოს ეს რაღაც მიმზიდველი საქმიანობა, მაგრამ ძალიან რთული, ძალიან რუტინული საქმეა. ბევრი რამე მინახავს, ბევრი რამის მონაწილე ვყოფილ ვარ. ეს იქნებოდა უმაღლეს დონეზე შეხვედრები, იგივე ოვალურ დარბაზში, სხვა ევროპის სხვა დედაქალაქებში, მაგრამ მე ამგვარი რამ არ გამიგია, რომ დაუშვათ იყო შემოღებული იქ, რომ ყოფილიყო უვიზო დაუშვათ რეჟიმი ქვეყანას შორის,
ამ შემთხვევაში კონკრეტულად რუსეთსა და საქართველოს შორის ამ დროს არ ყოფილიყო დიპლომატიური ურთიერთობა. და მით უმეტეს ორი ქვეყანა, რომელმაც ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენმა ქვეყანამ რომელმაც გადაიტანა ომი, წააგო ომი, აქ ოკუპირებული 20% ტერიტორიების, დანაწევრებულია ჩვენი ქვეყანა და ასე შემდეგ. ამ დროს ხდება ესეთი განცხადება საქართველოს მხრიდან. მე დავარქმევდი ამას რაღაც რიტორიკული ესეთი ჰაერში გასროლა, რომელიც ჩემი აზრით გათვლილი იყო მაინც შიდა მოხმარებისათვის და რა თქმა უნდა მეორე მხარე, რომელიც საკმაოდ გამოცდილია, მას აქვს უფრო მეტი რესურსი, მანაც ასევე რიტორიკის დონეზე კონტრზალპი განახორციელა და ყველა დავრჩით იქ, სადაც ვიყავით, სანამ ეს ორი რაღაც მოხდებოდა. ესე იგი, ну ეს ფაქტია, რუსეთის მოქალაქეები ისედაც ჩამოდიოდნენ საქართველოში, მათ ვიზის აღება შეეძლოთ აეროპორტში. ну თუ ჩვენ აი ამ უბიზო რეჟიმით გაუხსნით კარს და უშვათ ბიზნესმენებს თუ ტურისტებს, ეს ძალიან კარგია. მოიხსენებათ ჩრდილოეთ კავკასიასთან ისედაც ჰქონდა, მაგრამ დავუშვათ საქართველოს მოქალაქეები, მათ იგივე პრობლემები აქვთ, მათ არ ექნებათ საშუალება დავუშვათ იმოგზაურონ მოსკოვში ვიზის გარეშე და ასე შემდეგ. მოკლედ ჩვენ დავრჩით იქ, სადაც ვიყავით. ურთიერთობა ну რაღაც პოზიტიური დავუშვათ, მე მაინც ამას დავარქმევდი პოზიტიურ პატარა ნაბიჯს, ну რაღაც განცხადებები გაკეთდა, მაგრამ სწორედ ამაშია საქმე, რომ ჩვენი ურთიერთობა ჩვენ დიდ მეზობელთან ორივე მხრიდან არის აი ამ რიტორიკის განცხადებების, კონტრგანცხადებების, ну ამ შემთხვევაში მაინც რაღაც პოზიტიურ განცხადებებთან ქონდა საქმე, მაგრამ ну დანარჩენი ისტორია ომამდელი ომის შემდგომ ეს არის განცხადებები ნეგატიური, არ მინდა ძალიან ისეთი არადიპლომატიური სიტყვები ხო, ну ლანძღვა გინების დონეზე და უბრალოდ ურთიერთობა ორ ქვეყნას შორის, აი ეს სტრატეგიული ღერძი, რომელიც აუცილებელია ნებისმიერი ომხრივი ურთიერთობისათვის, ამ ორ ქვეყნას შორის არის მონგრეული, დაზიანებული, ან საერთოდ არ არსებობს. და ახლა მე ვისაუბრე ამ თემაზე ბევრ ჩემ კოლეგასთან ევროპიდან, და ისინი თვლიან, რომ ურთიერთობა არის არა რაღაც მინუსის დონეზე, ეს არ არის ნულის დონეზე, ამიტომ ეს არის მინუსი. ამიტომ სანამ ჩვენი მთავარი თუ მოხდება ოდესმე უახლოეს მომავალში ან შორეულ პერსპექტივაში ეტყობა, ჩვენ უნდა რაღაცნაირად მივაღწიოთ რაღაც გარკვეულ იმ დონეს, რომელსაც საბაზო დონე ქვია. რამდენი დაჭირდება, რა დრო დაჭირდება ამ დონის მიღწევას, ძნელი სათქმელია. ბანდელი, თუმცა ყველა ის ლიდერი დასავლეთის სახელმწიფოების გულისხმობ, ვინც კი საქართველოს ჩამოსულა ან განცხადება გაუკეთებია, ყოველთვის იყო ხოლმე მოწოდება, რომ აუცილებელია რუსეთთან დიალოგის დაწყება. ანუ მე არ ვამბობ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა, მაგრამ დიალოგის დაწყება აუცილებელია. მეორე მხრივ თქვა, საქართველოს ხელისუფლებაც ამბობს, ის მზად არის დიალოგისთვის, ხან არის უპირობო დიალოგზე თანხმობა, ხან ამბობენ, რომ აი სანამ საელჩოები, სანამ დეოკუპაცია არ მოხდება, ანუ წინაპირობებს მაინც იქნება დღეს პროდუქტიული, ანუ თუნდაც დაიწყოს დიალოგი, ნუ მე არ ვამბობ, რომ უმაღლეს დონეზე შესაძლებელია ეს პროდუქტიული იყოს. ნუ ყოველ შემთხვევაში იცით, მე მაინც მჯერა, მე მინდა რომ ეს ასე იყოს, მე მაინც მგონია, რომ დავუშვათ და ეს ხდება, ეს არ არის ახალი, ეს ხდება ორფრი ურთიერთობაში ნებისმიერ ორ ქვეყანას შორის, მაგალითად არაფორმალური დიალოგი მიმდინარეობს. რომელიც შეიძლება სულაც არავინ არ იცოდეს, რომ არ იცოდეს, ხვდებიან ოფიციალური პირები, აქვთ საუბრები და ასე შემდეგ. მე მინდა ვიმეტოვნო, რომ ამგვარი დიალოგი ყოველ შემთხვევაში აი ეს რიტორიკული და უშუალოდ განცხადებები, რომელიც ჩვენმა პრეზიდენტმა გააკეთა პარლამენტში და ამას მოყვა შემდეგ რუსეთის მხრიდან ანალოგური განცხადება, არის შედეგი და უშუალოდ აი მომხრივი არაოფიციალური დიალოგისა, ხო?
Ну, ზოგიერთი ექსპერტი ამბობს, რომ ჩვენი მხრიდან გაკეთებული განცხადება გახლავთ შედეგი აი იმ გზავნილებისა, რომელიც პრეზიდენტმა სააკაშვილმა მოისმინა, ალბათ ვაშინგტონში, ოვალურ კაბინეტში, როცა ის ხვდებოდა პრეზიდენტ ობამას და ალბათ მტკიცება ჩვენთვის დამტკიცება შეუძლებელი, ალბათ ამ იქ საუბრისას ითქვა, რომ კარგი იქნებოდა თუ რიტორიკა დაიწევს და რაღაც გაკეთდება, რაღაც პოზიტიური ხასიათის განცხადება. Ну, დაუშვოთ ეს. Მაგრამ ფაქტია, მე კიდევ უბრუნდები იმ გარემოებას, რომ განცხადებები ჩვენ შორს ვერ წავალთ. Амитом, რა თქმა უნდა, ოფიციალურ დონემდე ჩვენ ალბათ კიდევ საკმაოდ გრძელი გზა უნდა გავიაროთ, ვინაიდან თქვენ ჩვენ ვიცით ორივე მხრიდან რა სახის განცხადებები კეთდება, ყოველ შემთხვევაში რუსეთი აცხადებს, რომ იგი არასოდეს არ დაიწყებს მოლაპარაკებას სააკაშვილთან, სანამ სააკაშვილი იქნება ხელისუფლებაში. არანაკლებ ესეთი ხისტი რიტორიკული განცხადებები გვესმის ჩვენ ქართული მხრიდან, კონკრეტულად პუტინის მისამართით. ესეც მე მგონი თუ დაუბრუნდები თქვენ კითხვას, არ არის პრაგმატული, ვინაიდან ნუ შეიძლება ალბათ ყოველ შემთხვევაში წინასწარი შედეგების თანახმად თქვათ, რომ ჩვენ პუტინთან ეს მოგწონს ჩვენ თუ არა, ალბათ 12 წელიწადი კიდევ გვექნება ურთიერთობა, როგორც რუსეთის ახალ პრეზიდენტთან. ამიტომ რაღაც გზა უნდა გამოიძებნოს, არა, მიუხედავად იმისა, ჩვენ მოგწონს პუტინი თუ პუტინს მოსწონს სააკაშვილი. ეს ერთი მხარე. და ალბათ მე ვიმედოვნებ და მჯერა, რომ ჩვენს ხელისუფლებაში არიან საკმაოდ ჭკვიანი, პრაგმატულად ორიენტირებული ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ამ გზით უნდა წავიდნენ. თუმცა რაც ჩვენ გვესმის საჯარო მათი გამოსვლების დროს, ეს საკმაოდ საწინააღმდეგო მიმართულებით მიდის. მაგრამ ნუ არის ალბათ არაფორმალური, რასაც ჩვენ სახალხო დიპლომატიას ვეძახით. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ უნდა გამოვზობნოთ ყველა რესურსი, რაც ჩვენს ხელთ არის. ეს არის სახალხო დიპლომატია, ექსპერტების შეხვედრა, ახლა როგორც მე გავიგე, იმართება კიდევ ერთი შეხვედრა სტამბულში ქართულ და რუს ექსპერტებს შორის. ეს დიდი ხანია, რაც ზელდება. ხო, ზელდება საკმაოდ. და რაც ჩემი აზრით ძალიან კარგია იყო ეს ჩემთვის ავად ზენებული მიუნხენის კონფერენცია და მიუნხენის კონფერენციის ფორმატში არა, მაგრამ მიუნხენში ჩატარებული შეხვედრა ქართველ და რუს ექსპერტებს შორის, რომელიც ათმოაც ქართული ექსპერტების მხრიდან ეს იმალებოდა რაღაცნაირად ამას. აი ბანძელი, უკაცრავად მაინც კითხავ, თქვენ არაერთი ესეთი შეხვედრის მონაწილე ყოფილხართ. როდესაც ექსპერტების დონეზე მე არ ლაპარაკობ საჯარო პირები, როდესაც ექსპერტების დონეზეა ხოლმე შეხვედრა, იდება ხოლმე პირობა, რომ აი აქ რაც ითქმება, ეს რაღაცა არის. რა თქმა უნდა. გააჩნია შეხვედრას, რაზე მოვილაპარაკებენ შეხვედრის მონაწილეები და რა თქმა უნდა მე ალბათ აი ამ მიუნხენის შეხვედრის დროს მონაწილეებმა გადაწყვიტეს, რომ მათი ესე ვთქვათ საუბარი რაღაც საკითხებზე, ნუ ყოველ შემთხვევაში საჯარო არ ყოფილიყო. თუმცა მე ვერ ვხედავ ახლა მაგალითად რაღაც განსაკუთრებულ მიზეზს, რომ ამგვარი შეხვედრების შედეგი დაიმალოს, ან რაზე უნდა ელაპარაკოთ დაუშვათ. მე მომწონს ძალიან, მე არ მახსოვს მისი გვარი, ახალგაზრდა ექსპერტია ხშირად ჩანს თქვენთანაც სხვადასხვა ეკრანებზე, ესეც სათვალეზე. მე გვარით არის, ნუ ის განსაკუთრებული იმით გამოირჩევა ჩემი მისამართითაც და საერთოდ, ნუ მას ახეს საინტერესო ესეთი ჩვევები ამ დისკუსიის საყვანის და დებატების და ნუ ეს ატომღაც ამახოთ ის არა მარტო ის ვინც კი მონაწილეობდა ამ შეხვედრაში, ეს უნდა იყოს რაღაც საიდუმლო, რაღაც არავინ არ უნდა იცოდეს, ნუ ამაში მე დიდ ვერაფერს ვერ ხედავ, იმიტომ რომ რა უნდა იყოს საიდუმლო მაგალითად ისეთი რამ, რაც ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენმა ქართულმა ხალხმა არ უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი, რასაც იქ მიდიოდა საუბარი, იმედია ეხებოდა საქართველოს, საქართველოს ბედს, საქართველოს პერსპექტივებს და იმ პრობლემების მოგვარების რაღაც გზებს, რაზედაც დაუშვათ, თუ
თუმდაც ამ საექსპერტო დონეზე ჰქონდათ რუსებს და ქართველებს მსჯელობა საუბარი. Ну, მაგრამ ну, ეს ეთყობა ესეთი. ხო, ну, რა ხო რა. Ну, ეთყობა ეს ყოველ შემთხვევაში რაღაც სტილია, რათა მაინც ამით ვიღაცას გონია რომ დაუშვათ რაღაც ამით ტონეს წევენ, რაღაც საიდუმლო რაღაც ელფერი მიემატება ამ შეულობას და ასე შემდეგ და უფრო ინტერესი უფრო დიდი იქნება. Ну, გაუგებარია, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, რომ რაც მოხდა დაუშვათ მიუნხენში, რაც მოხდება სტამბულში, რაც მოხდება კიდევ ალბათ იმედია რომ ეს დიალოგი განზელდება, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი გზა რომ გამოიძებნოს ის ოპტიმალური დაუშვა. ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ნებისმიერი დიალოგი ზრუნავს იქნება ეს დაუშვოთ ოფიციალურ დონეზე მთავრობებს შორის თუ პრეზიდენტებს შორის თუ პრემიერებს შორის. რა თქმა უნდა საქართველო არასოდეს არ დათმობს თავის ინტერესებს, არა, ეს გამორიცხულია, საუბარი იქნება რა თქმა უნდა ხისტი, მაგრამ ამავე დროს რომ საუბარი რომ თვითონ აუცილებელია, ამაზე ნუ მე მგონი ზედმეტი ლაპარაკი. აუცილებლად საუბარზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ, მით უმეტეს მიუნხენის კონფერენცია ძალიან საინტერესო იყო. უნდა ჩვენ ახლა რეკლამა გველოდება, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენ, მე თამარ ჩიქოვანია, დღეს თედო ჯაფარიძეა ჩემი სტუმარი. სხვა შორის თქვენ საუბრობდით რომ ხოლ განცხადებები არფს არ ქმნის და ქმედებებია უფრო მნიშვნელოვანი. ახსენეთ ის მართლა არ გახსოვთ ზუსტად რომელი ექსპერტია, თუმცა ამ თვალსაზრისით თქვენ მე მგონი ბევრი ეგეთი ექსპერტი გერჩით, რომლებიც ნუ ამბობენ რომ თქვენ წარსული ხართ და ნუ წარსულისკენ შემობრუნების მსგავსობა არის. ეს ისე არის მუმია. მუმია, დიახ. დაბრუნდით. დაბრუნებული მუმია. კი. მოგებოდეთ ახლა მინდა სხვა შორის თქვენ არ ჩამიყენები ხართ საქმის კურსში. მინდა გავიხსენო თქვენი მუმიობის პერიოდი 1992 წლიდან იგივე რა გაკეთდა საქართველოს ნატოს ურთიერთობებში. ქრონიკას ვეტყვი. 92 წელს საქართველოს გახდა ჩრდილოატლანტიკური თანამშრომლობის საბჭოს წევრი. 94 წელს საქართველოს შეუერთდა ნატოს პროგრამას პარტნიორობა მშვიდობისათვის. 95 წელს საქართველოს შეუერთდა შეთანხმებას ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების წელ სახელმწიფოებსა და პარტნიორობა მშვიდობისთვის პროგრამაში მონაწილე სხვა სახელმწიფოებს შორის ძალების სტატუსის შესახებ. 97 წელს შეექმნა ევროატლანტიკური პარტნიორობის საბჭო და საქართველოს გახდა მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი წევრი. 99 წელი. საქართველოს მიუერთდა პარტნიორობა მშვიდობისათვის პროგრამის დაგეგმისა და ანალიზის პროცესს. 2002 წელი. საქართველოს დაიწყო თანამშრომლობა ნატოს უზრუნველყოფისა და მომარაგების სააგენტოსთან. 2002 წელი საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება 1661 საქართველოს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში გაწევრიანების პროცესის დაწყების შესახებ. 2002 წელი 21-22 ნოემბერს პრაღაში გამართულ ნატო სამიტზე საქართველოს გააკეთა განცხადება ნატოში გაწევრიანებისკენ სწრაფვის შესახებ და სურვილი გამოთქვა ახალ პროგრამაში ინდივიდუალური პარტნიორობის სამოქმედო გეგმაში მონაწილეობის მიღების თაობაზე და ბოლო 2003 წელი საქართველოს პრეზიდენტის 235 ბრძანებულების შესაბამისად შეექმნა ევროატლანტიკური ინტეგრაციის ეროვნული საკოორდინაციო საბჭო. ანუ რატო ხარ თუ ეს წარსულია და აგეთ უნდა წავედეთ ან ნატოს და ურთიერთობის გააქტიურებისკენ? მე საწინააღმდეგო არ ვარ, მაგრამ ეს არის ფაქტები, ანუ ეს არ არის განცხადება, რომ ჩვენ რაღაცა გვინდა. თან გავიხსენოთ 92 წელი ქვეყნისთვის იყო ძალიან რთული და მაშინ ასე თავისუფლად რომ ჩვენ ნატოსკენ მივდივართ, ხოჩერ საქართველოს პირველი ქვეყანა იყო რომელიც შეუერთდა პროგრამას პარტნიორობა მშვიდობისათვის ესენგეს მასშტაბით, მაშინ ესენგეს წევრებიყავით, ეს საკმაოდ თამამ ნაბიჯად ითვლებოდა. ბატონო, აი ამიტომ მინდა გითხოთ, ხომ არ ხდება ისე რომ რაღაცა კონსპირაციული თეორიებია ამ საზოგადოებაში, ანუ ვიღაცა რაღაცა სიტყვის და ყველაფერი არ დამოკიდებული რომ აი მან ასე თქვა და ეს იგი ასეა. ანუ თქვენ ხართ მუმია წარსული და თქვენ გინდათ თქვენ ხართ პრორუსული ძალა. მოდით ხო, აი ასეც გიწოდებენ. აი ამის შედეგად რანაირად გამოდიხართ პრორუსი? მე კი ძალიან მიყვის, მაგრამ არა, ისეთ თქვენ ეს შთამბეჭდავია მართლაც ეს ქრონიკა აი ნაბიჯების, რომელიც ახლა შექმნილმა ჩვენმა სახელმწიფომ გადადგა, იმ ძალიან მართლა ძნელ დროს თქვენ ხშირად ხვდებოდით ერთმანეთს და ნუ ჩვენ ყველამ ერთად გავიარეთ. ეს ძალიან
მე ვიტყოდი ურთულესია რა მონაკვეთი ამ ჩვენი ქვეყნის განვითარების. რა თქმა უნდა, ნუ ჩემი თამრიგო მიდგომა არის ასეთი, რომ ეს ყველაფერი რაც კარგია, ხო? საერთოდ განვითარება ქვეყნის, ნუ არ დაწყებულა არც შევარდნაძის მოსვლის შემდეგ. ბევრი თუ არა საკმაოდ საინტერესო რაღაცები გაკეთდა ბატონ ზვიად გამსახურდიას პრეზიდენტობის დროს, ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლობის აქტი, ამაზე მეტი ესე საკმარისია რა. Ну, შემდეგ თუ შევარდნაძის პერიოდი, რა თქმა უნდა, ეს იყო გზა განვითარებისა რა. იყო გარკვეული მიღწევები, ну, თქვენ ჩამოთვალეთ. იყო რა თქმა უნდა უამრავი შეცდომა. რა თქმა უნდა, ვერ დაუკარგავთ დაუშვოთ დღევანდელ ხელისუფლებას, რომ მათაც აქვთ მიღწევები. Ну, ეს არის განვითარება, იყო შეცდომები, რაც განვითარების, ესე ვთქვათ, ატრიბუტია და კომპონენტია და დემოკრატიის, დემოკრატია შეცდომების გარეშე ეს არის. ხო, დემოკრატიის ერთ-ერთი ესეთი ხიბლი, იმიტომ რომ დემოკრატია უწყვეტი პროცესია და ჩვენ თავიდანვე ყოველ შემთხვევაში ორიენტაცია შევარდნაძემ, ბატონ ზვიადსაც ჰქონდა ამის მცდელობა. Თუ გახსოვთ, ну, საქართველოს თავიდანვე აირჩია დასავლური გზა, ინტეგრაცია ევროპულ სტრუქტურებში, ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. Ну, ამაში ჩემ მეც მქონდა მონაწილეობა. Ანუ თქვენ ბევრი გეკნებოდათ, იმიტომ რომ ვიყავდი ელჩი ყოველთვის თავიდანვე. Ну, რა თქმა უნდა, ვიყავი ელჩი, მე მქონდა ბედნიერება, მე მუშაობა იმ უაღრესად საინტერესო ადამიანებთან, რომლებთან ერთად, რა თქმა უნდა, პრეზიდენტები. მართლაც მუმის კატეგორიას მეკუთვნით, რომ მე მუშაობდი ბატონ ზვიად გამსახურდიას დროს საგარეოში, შემდეგ შევარდნაძესთან ერთად, სხვა შორის არის სააკაშვილის, მე ვარ პირველი ესეთი კარგი ფაქტია ჩემ ბიოგრაფიაში, მე ვარ ვარდების რევოლუციის პირველი საგარეო მინისტრი, ამიტომ ჩემ ესეთ კრიტიკოსებს, რომ გაცვეთილი სახე და მუმიები დაბრუნდნენ და დინოზავრები თუ კიდე რას მეძახიან, ნუ ეს რაღაც ეს ფაქტი რატომღაც ავიწყდება და შეიძლება ეს კარგიც არის. მე ამით ხო, მაგრამ აი თქვენ ამ ჩამოთმულ ქრონიკაში და ჩემი პრო რუსულობა და შოთანი აინ ჯგუფის, ხომ ახლა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი ესეთი მიღწევა მე ვიტყოდი ჩვენი ქვეყნის გამოგვრჩა, რომელმაც ნუ მასში, ნუ ახლა მე შეიძლება გარედან მონაწილეობდი ერთში, მაგალითად სტამბოლის ცნობილი ხელშეკრულება, სადაც ჩემი უსაყვარლესი მეგობრის ლევან მიქელაძის წვლილი ენი თაუწერელია, მან და მისმა თანამოაზრება იმ ჯგუფმა, რომელიც იქ მუშაობდა, რა თქმა უნდა, საგარეო მინისტრი ირაკლი მენავარიშვილი, ნუ პრეზიდენტი შევარდნაძე, ნუ სასაული გააკეთა, ხო? მაგრამ მთავარი ორი პროექტი, რომელმაც, ნუ მე ხა არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, ანტი რუსული, დავარქოთ ამას პროქართული. ეს არის ბაქო-თბილის ჯეიხანი და ეგრეთ წოდებული ჯიტები, წვრთნისა და აღჭურვის პროგრამა. თუ ჩვენ, ეხლა ეს ჩემი პირადი აზრი არ არის მხოლოდ, იმიტომ რომ ეს მე მომისმენია ბევრი ექსპერტისგან, თუ საქართველო 2008 წელს, ესე ვთქვათ, გადარჩა სრული განადგურებისგან, ეს იყო ბაქო-ჯეიხანი. ბაქო-ჯეიხანი, რომელმაც ყოველ შემთხვევაში იქ იყო, მე ვიცი კარგად, რომ განხორციელდა რამდენიმე ძალიან მაღალი დონიდან ზარი პუტინის მისამართით და სწორედ ამან გააჩერა რუსები იქ, სადაც გაჩერდნენ, იმიტომ რომ შეიძლება ეს ბაქო-ჯეიხანის პროექტი რომ არ ყოფილიყო, რომელიც სამწუხაროდ ერთადერთი ესე ვთქვათ სტრატეგიული ხასიათის დასავლური ინტერესია ჩვენს ტერიტორიაზე, შეიძლება ეს ჩვენი ესე ვთქვათ შედეგი ომის 2008 წელს ყოფილიყო ძალიან სავალალო. აი ეს პროექტი დაუშვა და რა ბაქო-თბილისი ჯეიხანი, შემდეგ სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტი, რომელშიდაც ნუ მონაწილეობას ღებულობდა ძალიან ესეთი საინტერესო ჯგუფი, არა, ნუ დაუშვა პირველი პირები ამ სამი ქვეყნის, ბატონი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჰეიდარ ალიევი, რომელმაც განსაზღვრა ბევრი, თურქეთის მაშინდელი პრეზიდენტი.
Սուլեյման Դեմիրելի, Շևարդնաձե պրեզիդենտի, այս ժգուպի Գիա Ջանտուրիա, բատոնի Զուրաբ Գումբերիձե, Վաժալորդ Քիփանիձե, Ռոմոնտանաց Պիրոլա Չունչևի գրիպետ, հաղոցարիս դղե դավույից խարի այս հետի գեոգրապիուլի ռելի եպուրի ռուկի տրումոզետաց պլոմաստերի թիխով մոխազուլի, այս հետի գախազուլից իտելի պլոմաստերի, թա այս հետ հիպոտետորի մարշրուտի, այս հետ ուշովդի։ Հայն մայինց շեն վիսարախար ճապարձերով իմ այն պրոյեկտ էպշիրով եք մոնածիլով, եխա սրխնին սետ աղջուրիս պրոգրամը, թխեն արձարի ալբաց հաճիրով, ջեր այրարի դրու ամդ դետալ եմ ձեր վիսավովրով, թիմ տոն դխենդե այս մարդլաց Սապուզորի չայխարա սորհետիք, հարա, դա թվանիցիտ հա ռիակցի է կոնդա մաշին դեղ Հուսետի սխեմձոնանումաս ամստեն դեղավ շերևիտ, արի գոյս ադիկ։ Մեն ձավեմա ինտերսով թկոյն մեմ ուարոց ռոդիս դաց արդ, մագամ, մեմա ինտ Հոցեց արիս սկոտ հաղացի սուկան վեզեպտ խումեր, աղացարու այամ սուկան աղացա եստի եմտարով, մուդմիվատ արիս խումերով, իղացա սունդե սակրտվոս գաղիտվա, կարտվել էպս գուրիսկով ինձ պոլիտիկ աշի արով, այր Արիս խոմերով այի դասավլետմա իսև միգուատով այսև գաղկը իդա գաղծուալ ես, խուրդաշի վերգետ վիղացաս, իգի վեպ տկատ մեմախսուս ռոյցը սա պրեզիդենտու արջևնեմի իմարդեպոտ ամերիկի շերթաբուշտատ, ամ գադատ ուրդվիս պոլիտիկա շեց իրեմա սակարտուելով եմ տորոխ այսենի դամը գոբրդեպի անդեն ու սակարտուելով սմիատովեմ են իսար ուրսետան։ Համնեն է ծապուծուլիանի այս մոսազրել է բիրոմտք ատ ռուսետ ամերիկիս ուրդի Արացի տավորունդ հետքան սայտերսուկ իտխու այմ կոնսպիրացի ասն դաղավշերիմ, նու սերտուտես նու այդ ոպա դղեսարդած գեմուլա, այս միտոլոգիզացի է չվենի, չվենի իստորիս, այդ այմ պոլիտիկուրի դիսկուրսիս, ռոմենից միմ դինարիով, չվեն մի գոնև, չվեն գոնիա, մի ինտերնետից մեր շոյովիտ դա, նով մեր ոլ շեմ տխոշ է սաջերոտացտկիրով, մեր ամաց ուղ ուրեպրով չվենի իտա ուշոտ, այս հետքովա չվենի խասի հետի դան ամում դինարը ես արի, այս հետի նացիոնալուրի չվենի սպորտի, ովի գոնոտ, հաղացվի գոմարը ոպսիմը շիրոմ չվեն իմ խողոտիկուրի մոգպենտ է բա իկնեպատուս, ստրատեկուրի գադացխոտիլ է բա, իկնեպի թես մետատքու են, իկնեպը ես դա ուշվատ սագարեով մինիստրիս դոն է իկնեպա, պրեզիդենտի, իգիվ է թունդաց Ազերբայիջան, Սոմխեց, Թուրքեթի, ռախտեպա Իրանշի, դա միտում ակենտան գամոմ դիներ է, չվենի խոյալաք մետեպա, ունդա այկոս դապուզնեմուլի սամ, չեմ միազրը, չէ լվայիք ուպրով մեմ եմ բևրի մի ար մինդամովիս մինորում չեմ մա պրեզիդենտի իկնեպա, չեմ պրեզիդենտի իկնեպա թու սագարյում մինիստրություն, նեպիս մերի սախեմցիպը մողաց է, մետ ույս մե, ռոմ իսիկ բուկարեսի որիթասվածանց, չոն մի ուղետու մողթեպա աղաց չիկագոշիր աղաց մողթեպար, ամողթեպա չիկագոշ, թու չվան մաբզովրում հետ է մի վեղետ,
Ну, рага уна мохтес, хо ехла рагац гашта ситуа аспиранде. Ну, მე აბ რა თქმა უნდა, ღმერთმაქნას უ ყველაფერი ისე განვითარდეს, როგორც ჩვენ გვინდა და კიდევ ერთხელ უსვამხავს, რომ ეს და თქვენს ბზანეთ, რომ ეს ყველაფერი 2003 წელს არ დაიწყო რა ჩვენი ევროატლანტიკური გზით სვლა ან ევროსრუტებში გაერთიანება. რა თქმა უნდა, ჩვენ მხოლოდ ამას მივესალმებით. პრაგმატიზმი, პრაგმატულად შევეფასოთ ჩვენი ადგილი. ხო, რა ვარ ჩვენ? როცა გაიგებ დავუშვათ მეორე ესე თქვათ დავარხოთ ამას იგივე გასვეთილი არა მეტაფორა რომ საქართველო არის ბერლინის ახალი კედელი საქართველო არის მანერჰაიმის რაღაც ახალი ხაზი და კარგია რომ ვართ ბერლინის ახალი კედელი ან კარგია რომ საქართველო არის მანერჰაიმის ხაზი ჩვენ თუ ისტორიულ ისტორიას გადახევდოთ ჩვენ რაღაცნაირად ეს რა ჩვენთვის უფრო კარგია ესე იგი ჩვენ რაღაცნაირად პრაგმატულადაც უნდა შევაფასოთ არა ჩვენი პოტენციალი ჩვენი ადგილი ჩვენი რესურსები რისი გაკეთება შეგვიძლია რისი გაკეთება არ შეიძლება ანა არ შეგვიძლია ხო აი ეს არის და რეალური სიტუაციის ადეკვატური აღქმა ხო აი როცა ჩვენ ვაბობთ რომ დაუშვათ აი გადატვირთვის პოლიტიკის შედეგად, ну, თითქოს, ну, იყო ესეთი მოსაზრებები, არა? საქართველოს გაიყიდა, გაიცვალა. Ну, ჩვენ ელემენტარულად ზოგიერთი ისე ექსპერტი არ მიდა ექსპერტებს ძალიან ძალიან ცემნოს მათთან, მათი მოსმენა და ხა იმედია რომ მათთან ალბათ სადაც იმედია შევხვდებით, ეს იქნება დებატები თუ უბრალოდ საუბარი. რომ აი მართა ჯაფარიძემ კარგად წაიკითხოს რაღაც დოკუმენტი, აჯობებდა რომ მას კარგად წაიკითხა, არა? წაიკითხა, სანამ ხელს მოაწერდა. ხო, მართა იგი დადატვირთვის პოლიტიკასთან დაკავშირებით არსებული ტექსტები, დოკუმენტები, გამოსვლები და ასე შემდეგ. თუ წაიკითხავთ იქ ეს გადატვირთვის პოლიტიკა ეხება ძალიან კონკრეტულ საკითხებს. ეს არ არის დაუშვათ ორმხრივი ურთიერთობების რუსეთთან, ამერიკასა და რუსეთს შორის რაღაც кардиналურად რომ შეიცვალოს ეს არ მოხდება არასოდეს იმენა სხვადასხვა ქვეყანა ხო ეს ეხებოდა კონკრეტულ უსაფრთხოების საკითხებს და ობამა პრეზიდენტი ობამა აკეთებდა ყველაფერს იმისათვის რომ აი ამ კონკრეტულ საკითხებში ყოფილიყო თანხმობა ყოფილიყო თანხმობა ეს ერთი შემდეგ მეორე მაგალითად მე ამას ხშირად ვამბობ მაგრამ თქვენ ეთერში კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ჩვენ ახლა მაგალითად აი აჟიტირების დონეზეა გვახარებს დაუშვათ და გვახარებენ ამით რომ დაუშვა თუ ხდება პუტინი, ანუ ნუ დაუშვა რუსეთის პრეზიდენტი ან ამერიკის პრეზიდენტი ერთმანეთს და იმის შედეგად ჩვენ უნდა ყველაფერზე შეთანხმდნენ საქართველოს გარდა. რა გვახარებს? კარგია? ჩვენ გვგონია რომ ეს კარგია. მე მაგალითად თედო ჯაფარიძეს რო ვკითხოთ, არა? კარგი იქნებოდა რომ პირიქით შეთანხმებულიყვნენ, ხო? ამიტომ ეს არის ძველი, ეს არ არის ძველი, ესე ვთქვათ, კლიშია შეიძლება ესე ითქვას, მაგრამ ჩვენ თვლით, და ესე მიღებული, ეს არის თედო ჯაფარიძეს კი არ უთხოვს, კი არ იმეორებს. რაც უფრო კარგი იქნება ურთიერთობა დასავლეთსა და რუსეთს შორის, კონკრეტულად ამერიკასა და რუსეთს შორის, უფრო ადვილი იქნება იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც საქართველოს გააჩნია დღეს. ეს არის აქსიომატური ცნება. ამის უკან ახლა ჩვენ მოვეძებოთ, რომ რაღაც გაყიდეს შეთქმულება ეს და მესამე და რეალიზმი და არსებული სიტუაციის დაუშვათ ადეკვატურად აღმა. ეხლა მაგალითად აქ დაიდო კიდევაც მე მქონდა საუბარი ერთ გუშინ სხვა შორის ვიყავი ძალიან საინტერესო, ну მე ვიცნობ მათ რა თქმა უნდა დიდი ხანია საქართველოს და მსოფლიო რედაქციაში ბატონი არმაზანაბლიძე, ნანა დევდარიანი და მათთან მქონდა საუბარი და ეს რაღაცები მოვიგონე და ეტყობა ეს დაიდო კიდევაც Facebook-ის რომელიღაც კედელზე. Ну, არსებული სიტუაციას რეალისტურად ახმა, რა მე მახსოვს შეხვედრა, მაშინ კოლინ პაუელი უკვე გადამდგარი იყო მის, ესე ვთქვათ, რეზიდენციაში, ის უკვე რაღაც ანალიტიკური საქმეებით არის დაკავებული და ესეთი არაფორმალური ხასიათის საუბარი ქონდა და რა თქმა უნდა თემა რუსეთ საქართველოს ურთიერთობა და ნუ ესეთი ნახევრად ხუმრობით თუნა როგორც ხდება ახლა ამ დონეზე ყოლი პაუელი ჩვენ მეგობარი არ არის რა თქმა უნდა მე უბრალოდ ას ვიცნობ და ესეთ ასრად მითხრა რომ იცი თედო ერთი კითხვა მაგდა შეგიძლია რომ ჩემი ეს კითხვა ესე ვთქვათ რიტორიკული ხასიათის ო შენ თბილისში გადასე დე ჩემგან ახლა მათი აზრით ყოფილი
ამერიკაში ყოფილი არ არსებობს, ხო, ყოფილი მაინც რაღაცაში მონაწილეობს, ნუ. და მითხრა რომ შეგიძლიათ ქართველებს რომ ყოველ დღე თითი არ ვიცი ხა ქართულად როგორ არის თითი თვალებში ამ თქვენ რუს მეზობლებს არ ატაკოთ თუ როგორ არის შეიძლება ეს კვირაში ერთხელ გააკეთოთ ეს არის ან მეორე ჩემი ესეთი შეხვედრა სხვა მაღალ ყოფილ მაღალ ჩინოსანთან რომ ამერიკა თედო დაიმახსოვრე და გადაეცი ამერიკა თქვენს გამო არ დაიწყებს რუსეთთან აი თუ ამგვარ რაღაცებში ჩვენ ვერ გავარკვევით და ჩვენ კიდე კონსპირაციის და მითების და ასე შემდეგ ამით ვიქნები დაკავებული რა თქმა უნდა პრობლემას ვერ მოვაგვარებთ გამჩებით მითებში ჩვენ ისევ რეკლამა გველდება და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში ჩვენ დაბრუნდით ეთერში თქვენ უყურებთ გაცემას ჩვენ მე თამარ ჩიქოვანი ვარ ბატონი თედო ჯაფარძეა დღეს ჩემი სტუმარი სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა მაგრამ არ შემიძლია არ ეკითხოთ ისე და ისე იმ სკანდალთან დაკავშირებით რომელიც ნუ გამოიწვია განცხადებები გააკეთა ყოველ შემთხვევაში რომ რაღაც ისე დოკუმენტს მოაწერა თქვენ ხელი რომ ამისანუ საქართველოს ჩააბარეთ და რაღაც ყველაფერზე უარი თქვით და რუსეთს არ მიიჩნ რა დოკუმენტია ანუ რაზეა ლაპარაკება აკეთო ძალიან მოკლედ ამიტომ ამ თემაზე შეიძლება ძალიან ბევრი ისაუბროთ დიდი მადლობა ორი წლის წინ კარნეგი ენდაუმენტი არის ესეთ ცნობილი კვლევითი ცენტრი ამერიკის შეერთებული შტატების მის ინიციატივით შეიქმნა ჯგუფი რომელსაც დაარქვეს ევროატლანტიკური უსაფრთხოების ინიციატივა და სადაც გაერთიანებული იყო მსოფლიოში ყოფილი ცნობილი და ამავე დროს ეს აუცილებელი იყო ყოფილი პოლიტიკური პროფესორები, ექსპერტები და ამ ჯგუფის მიზანი იყო რომ გვემოშვა დოკუმენტზე რომელიც ნუ შეეხებოდა მსოფლიოში მიმდინარე პროცესების ანალიზს და იმ პერსპექტივებს დაუშვა თუ რა გზით შეიძლება განვითარდეს ეს მოვლენები და ეს გლობალური პროცესები. ნუ ამ ჯგუფის თავმჯდომარეები იყვნენ ვოლფგანგ შინგერი, ეს არის გერმანიის ცნობილი გერმანელი დიპლომატი, სენატორი ყოფილი აგრეთვე სემნანი, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრი იგორ ივანოვი, რომელსაც მიუნხენში შემდეგ ჩვენი ექსპერტები ესე თქვა საიდუმლოდ ბრწყალებში, მეტყვი ეს არავითარი საიდუმლო თემა მიუნხენი ამაბარაგობდა და მიესალმებოდა სხვა შორის არავინ არ იძახოდა რომ ეს ქართველები და რუსები რატომ იგრებებიან და უამრავი ცნობილი ექსპერტი მაგალითად ნუ ჯონ კერი ეს არის შელის კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი იშტვან დიარმატი უამრავი ხალხი ჩვენ ორი წლის განმავლობაში ვსაუბრობდით უამრავ თემაზე და მთავარი ესე ვთქვათ საკითხი იყო რომ რეალობა აი რეალიზმიდან და პრაგმატიზმიდან გამომდინარე ხომ არის სამი მთავარი კომპონენტი დღეს მსოფლიო პოლიტიკაში რომელიც რომელთა მონაწილეობა აუცილებელია და მათგარეშე არ მოხერხდება არ ხერხდება არც ერთი პრობლემის გადაწყვეტა ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები რა თქმა უნდა ევროკავშირი და რუსეთი რომელიც გასაგებია რომ ხისტია შეიძლება მომენტებში მიუღებელი პარტნიორია მაგრამ არის რეალობა და ამიტომ ჯობია რუსეთი ჩავითრიოთ და შემოყვავდეს შიგნით ვიდრე გარედან იზოლაციაში მოვატყო. ამის საფუძველზე შეიძლება ორი წელი მუშაობა შეიქმნა დოკუმენტი. რა თქმა უნდა იყო განხილვები, იყო დისკუსიები, იყო ძალიან ბევრი რაღაცაზე არ შევთანხმდით კონკრეტულად აი ამ საკითხთან დაკავშირებით რომელიც ამ კონფლიქტებს ეხებოდა. მაგრამ საბოლოოდ ეს დოკუმენტი გაჩნდა, მოხდა მისი პრეზენტაცია მიუნხენის კონფერენციაზე. უმაღლესი შეფასება მიიღო ქალბატონ ჰილარი კლინტონისგან, რომელიც დღეს გუდიანი ქალი გახდა, მე მგონი არა. ვესტერველე, რომელიც მალე გერმანიის საგარეო მინისტრი, რომელიც მალე თბილისში ჩამოვა, რასმუსენმა, რომელიც ასევე შეაქო. რა თქმა უნდა, იმ ჩემმა ოპონენტებმა, თუ ვინც ეს დოკუმენტი გააკრიტიკეს და თედო ჯაფარიძე და რუსები, მხოლოდ რამდენიმე კაცი იყო, ადამიანი მონაწილეობდა, მათ ეს დოკუმენტი რა თქმა უნდა არც უნახიათ, არც აუკითხიათ.
და თავისი ეს დასკვნები მათ გამოიტანეს რაღაც კომენტარზე, რომელიც გააკეთა მათმა, ესე ვთქვათ, გიორგი ბარამძეს იყო, მე მგონი. სოკორმა, ვლად სოკორმა, რომელიც თუ ყოველ შემთხვევაში გამოირჩევა იმით, რომ რაღაცნაირად. თქვენ განსაკუთრებით გერჩი დასავე სოკორი, რატომ ყოცო? სოკორი არის ჩემი ძალიან, მე ახლა არ ვიცოდი, რომ მე ჩვენ მე მას ვთვლი ძალიან ახლო ჩემს მეგობრად, ჩვენ ძალიან კარგად მუშაობდით, როცა მე ელჩი ვიყავი, მახსოვს მომენტები, როცა მე მირეკავდა სოკური და მე ვნებ თედო რა ქნა, როგორ დავწერო, მე ჩვენ კარნახობდით, მე ლევანი მიქელაძე და ვლად ეს გააკეთე. Ну, ასალებია, ну, ახლა სოკოს აქ თავის შეტყობა რაღაც თავის. ბაგის ნომენკლატურად მოიხსენიათ ბოლოს დადგენაში. დამბუზნებელთა დიდი ნაწილი, რომელიც მე მგონი არც ახალს ის კრემთან აფილირებული და კრემის აგენტები და ესეთი, მაგრამ თუ მინდა დავაწყენო რომ ჩვენი საზოგადოება და რა თქმა უნდა ჩვენ ჩემი ესე ვთქვათ ახალგაზრდა ოპონენტები რომ და ну, მით უმეტეს თქვენ შეახსენეთ ის ქრონოლოგია და ქრონიკა იმ კონკრეტულ საქმეების, ფაქტების და არა თქვა განცხადების რომ მე თავარი ახლა რა არის რომ მე მათ ურჩევდი, მე მაქვს რამდენიმე ეგზემპლარი, მოვიდნენ, მე შემიძლია გადავცენ, თქვენ გადავმოგცეთ. აი დოკუმენტების პაკეტი, ვინც აიკითხავს ახლა ყოველ შემთხვევაში, ვინც კითხვა იცის და წაკითხულის გაგება შეუძლია, ну იქ ყველაფერი ნათლა წერია. მე სიამონემ წავიკითხო სხვაში, სამწუხაროდ მე მგონი ერთი წუთი დაგვრჩა და ამიტომ ძალიან მოკლე კითხვა და მოკლე პასუხი. ორი წუთი დაგვრჩენია. იმ შემთხვევაში თუ საქართველოში ვერ ჩატარდა რაღაცა მიზეზების გამო, არ ვიცი, ღია დემოკრატიული და გამჭვირვალე არჩევნები, როგორი შეიძლება იყოს დასავლეთის რეაქცია ამაზე? ანუ შესაძლებელია რომ საქართველო თლათ უინტერესო გახდეს დასავლეთისკენ და თუ ესე შესაძლებელია ეს მოხდეს, როგორ აისახებას ქვეყანას? დავიწყოთ იმით, რომ დღეისათვის რა საქართველო არ არის ყურადღების ცენტრში, არ არის პრიორიტეტი. მეორე, ჩვენ სამწუხაროდ გვერევა სიმპათია და პოლიტიკა ერთმანეთში, რა. სიმპათია ჩვენი ქვეყნისადმი, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდია, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, განსაკუთრებით იმ სენატორების ჯგუფში. უაღრესად დიდი ყურადღებით ეკიდებიან მომავალ არჩევნებს. როგორც არასდროს, მე ახლა ბევრ არჩევნების, რა თქმა უნდა, არა მარტო მე ყველა ჩვენ თანხალი მონაწილე ვართ, მე ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფნისას ამაში მონაწილეობაც მიმიღია, მაგრამ აი დამკვირვებლების ხარისხი, მათი ყოფნა საქართველოში, ეს იქნება განუზომლად უფრო ესეთი ხარისხობრივად მაღალი დონის, ვიდრე ეს ყოფილა. ამიტომ საქართველოს დააკვირდება, როგორ განვითარდება, ეს იქნება გრძელვადიანი მონიტორინგი, ეს არ იქნება წინა დღეს ერთი კვირით ადრე ან ერთი თვით ადრე. ამიტომ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ჩვენ უნდა დაუჭიროთ მხარი იმანიშვილს ან ამას ან სხვა კანდიდატს, რომ ჩატარდეს ღია ტრანსპარენტული არჩევნები და ნუ შემდეგ გარკვეს ვინ მიიღო მეტი მონაწილეობა. ამიტომ ამას დასავლეთ დააკვირდება, თუ მოხდება რაღაც მისტიციზმი ჩვეული, არა ჩვენთვის, როცა რაღაცნაირად შედეგები უკვე თითქმის ცნობილია, მინდა დაგარწმუნოთ, რომ რეაქცია იქნება ძალიან ხისტი და ძალიან ცუდი ჩვენი ქვეყნისათვის. რა ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა. ბანტო, ძალიან დიდი მადლობა. მე მაინც პირობას ავიღებ თქვენგან, რომ ცოტა ხნის შემდეგ იქნებ 2003 წლის აი არჩევნებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ მაშინაც იყო ესეთი მესიჯები, რომელიც ვერ გაიგო და არ გაიგო მაშინდელმა ხელისუფლებამ დამთავრა. არა, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს, ჩვენ მაინც ყურადღებით წავიკითხოთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და უშოთ ობამა ამ შემთხვევაში. იქ რაც ითქმება, რომ უნდა მოხდეს ხელისუფლების ფორმალური გადაცემა, ეს ისეთ ნათქვამი რიტორიკის და რაღაც უბრალოდ მხოლოდ ხისტი განცხადება და რაღაც გზავნილი არ არის. ეს არის გასაგები და გასაგები, რომ ეს ასე მოხდებოდა. ჩვენ ამას დავაკვირდებით და აქედან გამომდინარე დასკვნები თქვენ თუ გამოიტანეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თედოს. ბატონ თედო ჯაფარძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი. მე თამარ ჩიქოვანი ვარ. მადლობთ გამემშვიდობისა. რამდენი ხნით გემშვიდობებით არ ვიცი, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული შემდეგ შაბათკვირას. უბრალოდ ჩვენ ახალ ეთერში, ახალ ოფისში გადავიდეთ, მაგრამ როდესაც შეხვდებით, ყურადღებით გვისმინეთ. ბატონი თედო ჯაფარიძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი. მადლობთ. დიდი მადლობა.